საბა, წამოდი ვნახოთ ერთად ჩვენს მაყურებლებს ვაჩვენოთ რა იდეალური შეთავაზებები გვაქვს. ელექტრომოპედები წინა წლის მოდელები 1800 ლარის ნაცვლად 1450-ში, სამ ფერში იდეალური ვერსიები მეგობრებო. ასევე მინდა გაჩვენოთ მოდელი 1500 ლარის ნაცვლად 1200 ლარში არის იდეალური, ნახეთ. როგორც ხედავთ, რაოდენობაშიც არის, ასევე მინდა შემოგთავაზოთ სკროლი იდეალურ ფასში 800 ლარში, ხოლო აქეთ შემიძლია შემოგთავაზოთ UB, რომელიც გამავლობაც არის 100 კილომეტრი, 4500 ლარად. თუ დაამატებთ 500 ლარს, თქვენ შეგიძლიათ 100 კილომეტრიანი ბატარეა 1100 ლარის ნაცვლად შეიძინოთ მეგობრებო, რაც უზრუნველყოფს 200 კილომეტრის გამავლობას. ყველაზე გრანდიოზული შემოთავაზება ჩვენს ელექტრომოპედებში, გადახურული ვერსია, რომლის ფასი იყო 4500 ლარი და ეხლა შემიძლია შემოგთავაზოთ შავი პარასკევისთვის იდეალურ ფასში 3500 ლარში, რომელიც არის საკმაოდ კარგი, შეუძლია დაждდეს ერთ პიროვნებასაც, ასევე უსუალო შესაძლებელი არის დავისვათ ორი პიროვნებაც, აი ესე გამოიყურება, არის ძალიან კარგი ფასში მეგობრებო, იდეალური ვერსია არის. გვაქვს ასევე გათამაშებები, ჩვენ საღამოს 8 საათზე გვიყურეთ TikTok live-ზე, ივას საიტზე და აბსოლუტურად იქნება ყველა ინფორმაცია აღწერილი და აღნიშნული, იმიტომ ჩემთან ერთად 2 საათი გაატარეთ საღამო.